რაც შეეხება სწრაფკვებას, აი როგორ აზიანებს კბილებს? მყარი საკვები ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ყბაკბილთა სისტემისთვის. სწრაფკვებას, როგორც ვიცით, არ ჭირდება დამუშავება, დიდი ხეჭვა და ჩვენ პირისყრუში გვაქვს ნერწყვი, ნერწყვი ასრულებს პირველად დამუშავებას. ლიზოციმის მეშვეობით, მუცინის მეშვეობით სპეციალური კომპონენტებია, რომელიც საკვებ გუნდას უკეთებს დარბილებას და დარბილებული საკვები უკვე კუჭ-ნაწლავში ისე გადადის, რომ თითქმის უკვე დაწყებული აქვს დაშლა. და სწრაფკვებას არაფერი დაღეჭვა არ ჭირდება, დაქუცმაცება არ ჭირდება, პაციენტი ყბაკბილთა სისტემას და კუნთოვან ქსოვილს არ ამუშავებს და ჩვენ შეიძლება დავაკვირდეთ თანამედროვე ახალგაზრდებს და დავინახოთ, რომ მათ არ აქვთ პირისყრუ კარგად განვითარებული. ანუ ბავშვობიდან მოყოლებული მოზარდობის ასაკში, როცა ხშირად სწრაფკვებაზეა დიახ. მოზარდი და ბავშვი, შეიძლება კუნთები არ განუვითარდეს დიახ. ყბის. თუ მე 2 წლის ბავშვს ჯერ კიდევ დაბლენდერებულ საკვებს ვაძლევ და მას არ აქვს ეს უნარჩვევა, რომ სტაფილო ხელში დაიჭიროს და ჩაკბიჩოს, ვაშლი ხელში დაიჭიროს და ჩაკბიჩოს და დაბლენდერებული საკვების მირთმევაზეა მიჩვეული. რა თქმა უნდა, იქ კუნთები არის გალეული, თითქოს ჩამორეცხილი სახეს ვეძახით.